გიტყვი? რაღაცა, მაგრამ მე გეუბნებით, კიდე ჭეხა რასაც ვამბობ რა. ეს სხვა სიტუაცია. ეს ბიჭები აკეთებენ ხვალინდე დღეს. არა, ბიჭებზე ხვალინდე დღეს აკეთებენ რა, მეწულობ რა. ჩვენ რაც ახლა გავაკეთეთ, აი ამათ უნდა მოდონ რაღაცა. რა, კვირიანი კაცი გამოჩნდება, ჯიგრიანი, გულიანი კაცი გამოჩნდება. კოტე ამას გააკეთებ რა. შენ რომ ნახევარი მილიონი ლიფსი და აი ამ პატარა მითეს მდინარის ვიცი? მაგარია რა, ჩვენ მოვიფიქრეთ მე. ამას გავაკეთებ. აი, ჩემი ძამეკვების თანადგომი დედა უტილი გავაკეთეთ რა. ახლა კიდევ ამაზე ფული კი არ იყო კოტე გამოყოფილი. ეს იყო თავისი პატარა ჩვენი რაღაცები რა. ჩვენი მივხედე ჩვენი რა. იმინა ჩვენი რა. კიდე დაფინანსებული არ იყო, ვერც ვეტყვი, იმიტომ რომ შედეგი არ ვიცოდი რა იქნებოდა ვერც ვყავდი რა. ამ ბიჭების თანადგომით, აი რაღაცა ჩვენი ძველი პატარა 2 კაპიკი შევკრიბე რაღაცა და ხელი მოგიმართო. ჩავატარეთ. უკეთესი რა უნდა გააკეთო. გათვალე რომ ბუნება შვილებს. სხვას მე ახლა სოსოს ვეუბნებოდი, ვეკითხებოდი. ბევრი საქმეა მეთქი. სოსო კი არა, რა ქვია. ალიკოს ვეკითხებოდი, რა ქვია, როგორ ვქნათ, აღარ ვქნათ. მაგრამ გავაკეთეთ. ეხლა ეს ბიჭები რატო არიან რა? ეს ბიჭები არიან რომ მაგარ კაცებს მიაწოდენ ის ინფორმაცია რაც ნახეს რა. შედიღეს ყველაფერი გახსნეს. არა, გადაიღეს, იმიტომ გადაიღეს, შეიძლება აი ამას გაკეთება რა. აი ორ კაპიკში რა, რაღაცაში, რაღაცა ჩვენი ძმობით დადებული ფული შეიძლება რაღაცა იმან უნდა მეორე ის მეორე ტბარი იქ. მაგის გარეშე რაღაც. სადედე ტბები. მე მინდა ჩემო ძამეკვება ეს მე რა. ისე და კიდე იტოვებენ, ისე ისე გედები მომოცილი ციტა იქ. ისა ჯონი მე მინდა ოჩოპიდეს სადაგრძელო დავლეო რა. მე საიძე ვამოდი. ამ სადაგრძელოს საზანას ვამ და აუცილებლად ოჩოპი იტრეს. არა, ორმხრივი ეს ურთიერთობა ნადირობის და მე მინდა კონკრეტულად დავლეო ეს.